მადლობთ, მოგესალმებათ ვანო ჯავახიშვილის შოუ. ორი კვირა ეთერში არ ყოფილიო, ძვირფასო მეგობრებო, თემები ბევრი დაგროვდა, ამიტომ დავიწყე. როგორც ისით რუსთაველზე გამართა მასობრივი საპროტესტო აქციები მოთხოვნებით. აღდგეს სამართლიანობა, დაინგრეს სისტემა და დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ხელისუფლების წინააღმდეგ ერთიანდებიან ოპოზიციური პარტიები, თუმცა ზოგიერთი პარტია ჯერჯერობით თავს იკავებს ამისგან. სწორიცაა, რატომ უნდა გაერთიანდნენ? რატომ? სუფთა ქართულად იქცევიან. რა, მართალია ძალა ერთობაშია, მაგრამ მთელი მუღამი ცალ-ცალკე ყოფნაშია. აგრეთვე მოუწოდებენ, რომ ყველა ოპოზიციურ პარტიებს გაერთიანებისკენ ქართული ოცნების ხელისუფლების გადაყენების ერთადერთი გზა ეს არისო, ამბობენ. რა, ეს არისო ერთადერთი გზა, რეებს იძახით, ბატონებო. რეებს იძახით, რა გაერთიანება. დაიმახსოვრეთ ერთხელ და სამუდამოდ. დღეს საქართველოში ყვავს მთავრობა, ოპოზიცია, მთავრობის ოპოზიცია და ოპოზიციის ოპოზიცია. ვინ კიდა რომ გაერთიანო, ეხლა აი აქ გამარჯვებული. ესე არის დალაგებული, ლამაზად. ევროპული საქართველოს უარს აცხადებს გაერთიანებაზე, რისთვისაც მათ სხვა ოპოზიციონერები აკრიტიკებენ, დაანებეთ თავი, წინააღმდეგია ეს ხალხი ქუჩის აქციების და სწორიცაა. ამას იძახდნენ ესენი 2016-ში და ამას ამბობენ დღესაც. ხო და ხო უნდა მიხვდეთ, რომ ეს არის საკაბინეტო ოპოზიცია. საკაბინეტე. აი ადამიანებზე ხო იტყვია ხოლმე, აი რა კაი საკაბინეტე ბიჭიაო რა, აი ესეთი არის, ესეთი. არა, ქვეყნის გადარჩენა ამათაც კი უნდათ, მაგრამ ამაში ორი აზრი არ არის, მაგრამ თლათ ისიც კი არ უნდათ, რომ აი მაგალითად პარლამენტში მათ 21 კაციან ფრაქციას რა კაცი რომ მოაკლდეს, ეგეთი ისიც არ უნდა. ყველამ ნახეთ, როგორი მძიმე გამოსვლები ისმოდა ამ საპროტესტო აქციაზე, თუმცა მაინც მოხდა ერთი გაუთვალისწინებელი მხიარული შემთხვევა, ძვირფასო მეგობრებო, რომელიც აუცილებლად უნდა ვნახოთ. ყველამ ვიცით, მაგრამ მაინც. ამ საქმეს მე ვიყვან ბოლოდ. არ შევწყვიტავ დაწყებულ საქმეს და გამავრცელებ ბანობდე, მაგრამ სანამ არ ჩამოსვლი სისტემა სტრიანად. აი ეს არის ჩემი ძმა, ვიცი იქნება ჩემ გვერდი. ძვირფასო მეგობრებო, აი ასე მოულოდნელად ჩნდებიან ხოლმე ისტორიაში ახალ-ახალი ლიდერები. ეს კაცი, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა, ბატონ რომან გოციძემ, მთავრობის მოსალოდნელი გადაყენება თავისთვის ჩეული ესეთი სიმშვიდით დაგვიანონსა და ეს ვიდეო ვნახოთ, საინტერესო. რომ მათი საფირმო ნიშანი გახდა უსამართლობა, ძალადობა და სიღარიბე, ამიტომ ერთ შენიერ დღეს მოადგება ხალხი აი ამ შენობას და დაიძახებს კა. ნახეთ რა მხელა მუხტი მოდის ბატონი რომანისგან. ძვირფასო მეგობრებო, როგორი მუხტი მოდის, როგორი შინაგანი ძალა მძვინვარებს მის სიტყვებში. კა. ანგრევს დედამიწას. პარლამენტთან მიმდინარე პროტესტის პარალელურად ვაკის პარკში გაიმართა ვითომ სოლიდარობის აქცია, რომელიც მხოლოდ აპოლიტიკურ პროტესტს ისახავდა მიზნად. მასში მონაწილეობდნენ ოცნების ყოფილი დეპუტატი დავით ლორთქიფანიძე, ქართული მარშის წევრები, სუსის და ძალოვანი უწყებების გადაცმული თანამშრომლები, მაგრამ თვითონ აურა იყო აქციაზე საოცრად აპოლიტიკური, ძვირფასო მეგობრებო, აურა არის ყოველთვის. ამ აქციაზე მისულ სახალხო დამცველს ნინო ლომჯარიას აგინეს. ესე გამოეკიდნენ და პირდაპირ აგინებდნენ. აბა რა გითხრათ ხალხო, ამ მთავრობის ხელში თქვენი უფლებების დაცვას კაი ხარი დააგვიანდება. ჯერ თვითონ სახალხო დამცველის უფლებები არის დასაცავი. აშკარად ესეა. სახალხო პროტესტი იქამდე მივიდა, რომ სოციალურ ქსელში დაიწყო მთავრობის და პირადად პრემიერ-მინისტრის დასაცინი კამპანია. გადადგომის მოთხოვნით ამის საპასუხოდ მთავრობის დაკვეთით შეიქმნა ეგრეთ წოდებული ტროლები, რომლებიც კმილებით იცავენ კვირიკაშვილს. ამბობენ, რომ ამ ხელოვნურ პიარს ხელმძღვანელობს კოკა ყანდიაშვილი. კოკა ყანდიაშვილი, ხო იცით რომელია? არ გახსოვთ რომელია? აი შევარდნაძიძოს მარტო კახათ არ გამაძეს და მაგას რო ქონდა კმაყოფილი სახეები, ეგ არის კოკა ყანდიაშვილი. ასევე ქართველი ხალხის კრიტიკას მთავრობამ დაუპირისპირა ინდოეთიდან ნაყიდი ლაიქები და ეს ვიდეო ნახოთ, გავიხსენოთ რა ხდება ამ ამბავზე.
But internet is not a good thing. The internet is not a good thing. Facebook is not a good thing. The internet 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 is not a good Pakistanis da Bangladeshis mokalakebis internet angarishebi gamoirena. Magalitet, Kurikashuls das sines eka gigaurma, Georgim Shoenieradzem da Michael Shuldadzem. Bkhari da uchires, Raj Kumar Praja Patma Sudaniden, Oscar Deskai Kingma da Swemma. Bokle, Kurikashuls like it, so that would be Gabotsky. Armegona, Indoil Halks, Indira Gandhi Shebdek, Swa Premier Ministries to Asseche Uquardeboda. Tamo ukidebeli sakartvelos premier ministrma da tsnobilma indoelma blogerma Georgi Kvirekashvilma gadaçqada ro aravitari trollebi chven ar qvafso qvela laikis sakartvelos qmaqopilma mosakhleoba momtserao da mere kai 10 tutiani gzeli simgheras miaqola da khisukan daimari არ დაუჯეროთ ოპოზიციას ბატონო გიორგი რა არ დაუჯეროთ და არ გადადგეთ არავითარ შემთხვევაში არ გადადგეთ ჯერ ხო თვითონ ტერმინი გადამდგარი პრემიერ მინისტრი როგორ ეხავს და არ შემდგარი და თან გადამდგარი ხო საერთო საშინელება და მეუბნებიან როგორ თითით ხელფასის გაზრდის მოთხოვნი თბილისში გაფიცულები იყვნენ მეტროს მემანქანეები ამას მოყვა ხალხის არჩეული დემოკრატიული მთავრობის მყისიერი რეაქცია სასამართლო მეტროს თანამშრომლებს სამუშაო საათებში გაფიცვა აუკრძალა ეს ისეთ ამბავი ანუ უფრო გასაგებად რომ თქვა მათ მიესაჯათ უადო ბედნიერება და მთავრობით ტკბობა Tbilisi's mayor Kakhi Kaladze gamoamzeura metros memankhaneebis khelpasebi da ganatskhada ro am khela khelpasebi masstavlebleblebsats ki ara akto. Anu ese gamoida ro masstavlebleblebs tkveni nakhvari akto khelpasi da tkvera gaqvirebto tel dghebio kataobto. Anu ese ai eseti komentari kaqeta. Akhla politikosi ro aset ragatsas itqis. Kho una gatvalukot. Ra reaktsia moqveba amas. Masstavlebeli ras moqtkhos pire. მემანქანეებს შეუმცირე ხელფასიო თუ მეც გამიზარდე ხელფასიო. Ხო უნდა გათვალო პოლიტიკოსმა. ეჰ ბატონო კაცი, თუ პოლიტიკაში აპირებდით მოსვლას, მაშინ ფეხბურთის ნაცვლად ჯობ და ჭადრაკზე გევლოთ. იქ უფრო ასწავლიან ნაბიჯების წინასწარ გათვლას. მიხვდით ხო რას ვამბობ? სამაგიეროდ მზადდება კანონ პროექტი, რომლის თანახმადაც ხელფასები გაეზდებათ პარლამენტის დეპუტატებს. აი ხალხი ძმაო, არც გაფიცულა და ისე ეზდებათ. ისე როცა მასწავლებლებს 500-600 ლარი აქვთ ხელფასი, ცოტა უხერხული კი არის დეპუტატების ხელფასების გაზრდა. არ მეთანხმებით? წესით ამ ფრაზას ახლა სამართლიანი კალაძე უნდა ამბობდეს, მაგრამ რა ვქნათ, როგორც ჩანს კალაძეს მარტო მეტროს მემანქანეებს ადარდებს. გაბრაზებული იყო მაქსიმ. ცნობილმა ქართველმა კინორეჟისორმა გიორგი შენგელაიამ სკანდალური განცხადება გააკეთა, სკანდალური იმიტომ კი არა, რომ რამე ახალი თქვა, არამედ იმიტომ, რომ მან თქვა. ნახოთ ეს განცხადება. გასაგრძელია ყველას გაგვეხარდა, ყველა ზეიმობდით, მაგრამ მე უმეცრება მძლია, მე არ მინდა ვთქვა რომ ეგენი ბოროტი ხალხია, ამ ბიზნესი ცუდი კაცი. ბიზნესი გაუნათლებელი კაცი, გაიგეთ. აი მე მაგასთან ერთი ორჯერ ყოფილვარ და ბოლოს წამოვედი ისე რომ ვეჩხუბე, გაიგე, არაფერი ზამბები დაწყებული არ იყო. ვეჩხუბე მეოთხარი შენ მოუწიგნე რა წაკითხე რა, რაც მელაპარაკები რა საერთოდ. არა და მახსოვს 2012 წელს ხელისუფლებაში რომ მოგყავდათ როგორი განათლებული კაცი და წიგნიერი კაცი იყო ბატონი ბიძა. მახსოვს. როგორი განათლებული ციდან ჩამოვარდნით კი მახსოვს ესეთ მაგრამ ეთყობა როგორც კი დაიწყო ფულის მოჟოშკვა მის განათლებასაც დაეთყო. ერთი ორჯერაც ფული რო აღარ მოგცეთ ხო შეიძლება ნიჩშეც კი არ გქონდეს საკითხული ასე მგონი. გიორგი შენგელაია რო თქვა ბიძიდან უციგნური კაციაო, ბიზნე უციგნური კაციაო, ბიზიდან ჩაილაპარაკა, მე კი ვიქნები უციგნური, მაგრამ შენ ბარაძე თანხის დარიცხვა, რაც გინახავს, ვეღარ ნახო. საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს კი 180.000 ლარიანი მანქანა ჩაახუტეს. ასე რომ აწი პროცესები ასე დაიწყება. გთხოვთ, ადგეთ მოსამართლე მოსისინებს. ძალიან საინტერესო თემაზე გადავდივართ ქუთაისის ერთ-ერთ საბავშვო ბაღის თანამშრომელს, რომელიც თურმე ისეთი პროფესიონალია, რომ ქმარი სამტრედიის პროკურორი ყავს.
ბავშვების რაციონი და ცოტა ქათმის ხორცი შემოეჭაბა. ნახოთ ეს სტატია და წაგიკითხავთ სტატიის სათაურს. Скандали Кутайзис сабавшо бахში прокурорის ცოლმა ბავშვებისთვის განკუთვნილი ხორცი დიეტისთვის გამოიყენა. Ара რა მოხდა მე? ბავშვები მაინც გაიზრდებიან და ეს დიეტა კიდე ერთხელ თუ დაარღვი თვეების შრომა გეყრება წყალში. Როგორ შეიძლება? Თან ზღვის სეზონი მოდის, მაინც თო ვიცოდეთ, მაინც ზღვის სეზონი აუცილებელია კარგი დიეტა. გურიაში ატეხილი ღორის სპერმის სკანდალმა ამჯერად თელავში გადმოინაცვლა და ეს ვიდეო ვნახოთ. Ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა საქონლის გასამრავლებლად გერმანიიდან ხარის სპერმა გამოიწერა. ახლა 400 ძროხა განაყოფიერების მოლდინშია, მაგრამ მათმა პატრონებმა არ იციან ვის რაში დასჭირდა ასეთი პროექტის განხორციელება მაშინ, როდესაც კახეთში საკუთარი ხარები წყავთ. დღეს აი ეს მოვიყვანე, აი ეს ძროხა აი აქ რომ აი ამით დაიწყონ ეს დიადი აი ამ დიადი პროექტის განხორციელება, რასაც ქვია ძროხების განაყოფიერება. ალბათ რამდენიმე დღეში ეთერში გავა ნიუსი გერმანიიდან ჩამოვიდა სპერმა, რომელსაც აეროპორტში დახვდნენ თელავის მერი და სხვა ოფიციალური პირები. სპერმა გერმანიიდან ჩამოვიდა. არა და რო ეკითხო ევროპა არ უნდათ. აი როგორი პირიქითი მთავრობა ყავს, მეგობრებო, დემოკრატია რუსული მოწონდა, სპერმა გერმანული. აი როგორი ლოგიკა არის. გასული კვირის მღელვარებას და ხალხის პროტესტს ისიც დაემატა, რომ თბილისში მიწისძვრა მოხდა, ძვირფასო მეგობრებო. იცით ალბათ ეს ამბავი თბილისში იყო მიწისძვრა ძალიან სერიოზული. ხედავთ როგორი ლოგიკურია დედაბუნება. მიწაც კი დაგვენძრა ხალხო. აი რა დღესია. ერთი სიტყვით ქვეყანაში ისეთი უსამართლობაა გაბატონებული, რომ იმ დღეს ქართლის დედა დავინახე ამერიკის ვიზაზე შედიოდა საელჩოში. ისთვის შედიოდა ამის ეთყობა რა ვიცი ასაპირებს. დიდი მადლობა. ჩვენ შოუს მისწრაფად აფორმებს დედი თამუნა ლეკვი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ტელეკომპანია რუსთავიორის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია. ჩვენი პარტნიორია გამაგრილებელი სასმელი არციკოლა, არციკიუ ორენჯი და ახლა უკვე არციკოლა ყავის არომატით, არციკოლა იგრძენი ცხოვრების არსი. აგრეთვე ჩვენი პარტნიორია სამშენებლო სარემონტო ჰიპერმარკეტი ბრიკორამა აკეთე შენით და ჩვენი პარტნიორია კომპანია სანდომი, ქართული საკონდიტრო პროდუქტები. გრძელდება გადაცემა და პროექტ მხოლოდ ქართულში, ქართველმა პოლიტიკოსებმაც გადაწყვიტეს მონაწილეობის მიღება. მოდით ნახოთ მათი გამოსვლები და ჟიურის შეფასები. ნახევარი გზა ფინალამდე გავლილია. აქ იმარჯვებს მხოლოდ ერთი. მოემზადეთ. ეს არის მხოლოდ ქართული. მოდით მაშინ დავიწყოთ ბოდიში. ბოდიში. ისეთი პოზიტივი მოდის ამ ადამიანისგან. პატიობ რაღაცა ფრაზას, ბევრ რამეს პატიობ. სასურველია რომ ასეთი შეცდომები არ მოგივიდეს. რაც არ უნდა დისკომფორტი კონდეს მანდ. მანდ დამალე, მანდ შეინახე და გამოწვერი. მადლობა. დღეს თავარი თემა საქართველოში არის ხალხის გაჭირვება, უპერსპექტიობა, ახალგაზრდობის დაუცველობა, დემოგრაფიული კატასტროფა. არის გიჟი, ზოგადად ცოტა გიჟია. კარგი გიჟია, ხო? ნაკადულით იწყება ყველა დიდი მდინარე და მე დავინახე დღეს ემოციების უდიდესი ნიაყვარი. როდესაც ქართული რესპუბლიკა დაფუძნდა, იმ უზარმაზარ სივრცეში, რასაც ევრაზია ქვია, ისე ბოდიალობს ტონალობაში, ისე მიდის, ისე მოდის და ისე ამართლებს ამას. კი ბატონო პუტინი, გძულდეთ რა, ჩემი საქმეა, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს პუტინი ადამიანი ვლადიმირი არის უძლიერესი. პირველი ნაწილი ბევრად დაალაგებული იყო ვიდრე მეორე ნაწილი, თვითონაც მეთანხმება აგერდა ის. რაც უფრო მეცაურებს ავროკაი. დავაწიეთ აპლოდისმენტებით. აი ფეხებს ვერ მომჭამთ ვერავინ. ბრავო!
აბესალომ და ეთერიში უცებ დათო ხუჯაძის სიმღერა რო ჩართო, აი ასეთი რამ სრულია და რა ორგანული არამე იყო ეს. აი ყველა შავხდი ბოლომდე და ბიძინევანიშვილის თავადო. 21 საუკუნეა. ვერ გაკაჭა. ეს დებატები შორსებზე პრინციპში ჯოზოფეთისგან თუმცა მაინც იგრძნობოდა. თითქოს თავისთვის სრულიად თავის თავში ჩაკეტილი ბუტბუტებდა. თავში თითქოს ნახევრად ლაპარაკობდა. აი უკვე ნესა რომ დაიწყო ეს კონტრასტი ისეთი მკივნეულიყო. აი ეს ტკივილი ამ პატარა გოგო ისე გვაჩვენა. აი ცოტა რომ გასული ხარ. ეს გოგო არის სულ გასული, ოღონდ კარგად. იმარჯვებს მხოლოდ ერთი. ეს არის მხოლოდ ქართული. მადლობთ მინდა შეახსენოთ ჩვენი პარტნიორების შესახებ. ჩვენი პარტნიორია გამაგრილებელი სასმელი არსიკოლა, არსიკი ორენჯი და ახლა უკვე არსიკოლა ყავის არომატით. არსიკოლა იგზენი ცხოვრების არსი. აგრეთვე ჩვენი პარტნიორია სამშენებლო სარემონტო ჰიპერმარკეტი ბრიკორამა. აკეთე შენით და ჩვენი პარტნიორია კომპანია სანდომი, ქართული საკონდიტრო პროდუქტები. გრძელდება გადაცემა და თქვენს წინაშია ვოკალურ ქორეოგრაფიული ანსამბლი ერის მამისიონი. იცით ალბათ ამ ანსამბლის შესახებ. აბა, მოკლე გივია. სწავლა ჯობია, მე მომისმინო. იცოდე, ვერც ერთ წიგნში ვერ ნახავ ისეთ სიბზნეს, რასაც მე გეტყვი. ამიტომ გადადეგ მართკუთხედი ნივთი და ყური მიგდე. მე მოგიყვები ლეგენდას, ლეგენდაზე. ანუ მე ჩემზე. და ზღაპარს, რომელიც ჯერ არც ერთს არ ჩემო დაპირებაში არ შემიყვანია. უეცრად მოსულო მერცა მოტანითა. ისევ მოგვეპარე უკანაკარითა. ხარიბი ხალხისთვის კერპი ხარ მოქმედი. მერცაც კი აჯობე მეორედ მოქმედი. ბუნებას მომტაცე მოხუცი ხები. რადგანაც სიცოცხლის ვიმატო დღები. მთელი ქვეყანა ჩემი ერმართული. ულიმიტოზე მაქვს ხუშტური ჩართული. ხალხს რა წუწუნებს მართლა ვერ გავიგერ. ხალხს რა წუწუნებს მართლა ვერ გავიგე. მოდი და შევთანხმდეთ არ გვინდა კამათი. ამ ქვეყნის დებიდან ოქროს რომ წავიღებ, პენსია გექნებათ 400 მანათი. მარტიში დგასულო გაფსკდილო წელითა. ენარ გაფსკვიდელი სტაფილოს წვენითა. ჩადილის დებიდა ხეები გადაგავს. გატაცებული ხარ ასაკის კლებითა. რატო მილანს ღები შიერო ქართველო, არ გიყვართ მომავლის სივრცეში გახედვა. იცოდეთ ქეშვილთა შვილების შვილთაშვილს, შერწყება ბიძინას თვალებში ჩახედვა. დენდროთერაპიას გაუშვი ხელები, ხალხის მაგივრად რომ ხეებს ეფერები. სუნთლად ჩაიწირე იოგის პოზაში, შენ კი გენაცვალე ფოტოსის პოზაში. წარწი ვერცხლენი ჯიპი და ბორანი, და მაინც მოიწევს ნაცების ხორანი. შევალდელ დროპარჩი ვერ მოვა აბსული, ჩენს ქულებზე უკეთ ვიქნები დაცული. ნიშიკო აპირებს ჩამოსვლას იმ თვეში, არ ვიცი რა გზებით სწორი თუ ირიბით. ჩავოდი ჩავოდი თავს გიკრავ ციხეში, ოღმერთო ნეტაი არ მოხდეს პირიქით. ჩავოდი ჩავოდი თავს გიკრავ ციხეში, ოღმერთო ნეტაი არ მოხდეს პირიქით. დავა მოკლე გივიას. ხომ კარგი ვქენის, რეალურად ლომბარდიდან რომ გამოგისყიდე, ხო? ხოდა ამიერიდან გეყოფა უცნებაში ცხოვრება. დროა გაიზარდო. წავიდეთ ახლა და სამართალს ოლიგარქის პური ვაჭამოთ. წავედი, მოც, მოც, მოც. ას, მოც. Thank you.
რეკლამის შემდეგ ნახავთ. შიმშილობას დავითხე. სიკწილისთვის ხარ უზარო? მე შეიძლება არ დავითხო, მე პირადად, იმიტომ რომ დედიზერტ. Pirmas omegovorebo khotmie salvo cheni gaatsemis tumari Nika Gvaramia. Nika gamarjoba, didi madloba rom ai ლამპარით მობრძანდით. ლამპარი არ არის, ეს ჭრაკია. ჭრაკი ხო? ეს პერსონაჟია ეგეთი, მაღალ რეიტინგიანი. ეს ის ჭრაკია ხო, რაღაც რომ ამოიღო. ეს ის ჭრაკია, ქვეყანა რა უნდა გაანათო. ხო, რაღაც თეატრალიზებული დადგმა იყო თუ რა? Ну, არ იყო თეატრალიზებული დადგმა, ეგრე გადავწყვიტე. ეს ეგ შენ ამბობ რომ ქვეყანა რა ბნელა, მეგობრებო, ბნელა. და ბნელა და ეს ჭრაკია 90-იანი. კი დაიწყო იმის მერე განათება მინდა გითხრა. და შენ თვლი რომ ეხლა 90-იან წლებში შეიძლება და 90-იანებში არ ვბრუნდებით, უფრო იქით ვბრუნდებით, არ ვიცი სად, სინამდვილეში, იმიტომ რომ მობილიზებული ხელისუფლებისგან მართული ფაშისტები მე 90-იანებში არ მახსოვს მართალი კითხვა. შეიძლება არ ვაკვირდებოდი ისე პროცესებს, მაგრამ ნუ მომკალი და არ მახსოვს. ხო, გასაგები. მაგის გაგრძელებაც შეიძლება ეს ლამპა ხო ამოიღე ხო დადგი, მაგრამ და დადგა ბარემ თუ 90-იანებს ვაკეთებდით, აი ეს კადრი რო იხსნება და გვერდზე ნოდარ ბელაძე რო კრუჩკი თავს რო იბა. ეგა ნოდარ ბელაძეს რა თქმა უნდა თავის დაბარა რა აქ თავზე დასვა. არა ხო, მაგრამ ისეთი არა. ერთი გაგუნია იბას კრუჩკით და მეორე ეგ. ხო. წინა კვირას უნდა ყოფილიყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, მაგრამ არა, ყველაზე მაგარი კონცეფს რა გაეხარდებოდა ძე 90-იანებს გახსენებაზე, რომ კარმა მაქვს დანთებული და მე ვიწავლები და იქვე სტუდიაში ვკვდები. ამის ინსცენირებაზე კონცეფი გაიხარებდა. კი, მაგრამ არ მოკვდები. არ მო. ჯერ არა გაკი, გეკი მაშინ ხო იგენ. წინა კვირას მინდოდა შენი მოწვევა, მაგრამ გადაცემა გადაგვედო რაღაცა მოვლენების გამო, ხო და ნუ თან დაბადების დღე იყო რუსთავი ორის და 24 წლის გავხდა. 24 წლის გავხდა. ჯელი ჩაბგები მოვიდა. ხო და მინდა ახლა პირადად მოგილოცო ნიკა შენ პირადად, შენ პირადად და ყველას ვინც აქ არის. ისურებ ყველაფერს საუკეთესოს. ესეთი საათნო მობიერი და კეთილი ყოფილიყავი მთელი შენი ცხოვრების განმავლობაში წინა კვირას მინდოდა ამ ყველაფრის თქმა, მაგრამ არ გესალა ვიღაცა ხალს აგინებდი იქ. შეამჯერეში მაგას ძალიან ბევრი ლაპარაკი, სახუმარო არ არის, ცხოვრებაში ქალი არ მიგინებია. ხო. მით უმეტეს ხელით არ შევხები ვარ, არც ხარ შევხები ვარ. თუ ვინმე საინტერესებს. ანუ შევხები ვარ, ასე ვთქვათ, გავწი აქციიდან. სუსის პროვოკატორს არ აქვს კესი, ჩემო ვარ. სუსის პროვოკატორს კესი არა. სუსის პროვოკატორებს აქვთ კვერცხები და პომიდორები პარკებში. და ჯიბის გულის ჯიბეში სუსისგან აღებული ფული. შენ ამ უფრო პროვოკატორი იყო ეგ? ო, ახლა რა თქმა უნდა ამას თქვა. ცხადია, იქ იმ აქციაზე იყო რამდენიმე პროვოკატორი, პირდაპირ იკითხებოდა ეს და აი როგორ ვცნობთ, რომ პროვოკატორი არის მოდის და რაც მოკავს თუ რა შვება თუ არა, ეტყობა რომ აქციის ჩაშლა უნდა, ეტყობა რომ აქციის ჩაშლა უნდა, მე იქ მზადა აქ რაღაცები სასროლად, უნდა რომ დააბნიოს ხალხი, დააკომპლექსოს და დააბულინგოს პოლიტიკოსები, იქ იყო წევლა, კივილწი, არავის არაცა და ლაპარაკი, ორი თუ სამი ქალი იდგა და კაციც. ნუ სადღაც ხუთნი იყვნენ ჯამში, არავის არაც დიდენ ლაპარაკს, არავის არ ქონდა საუბრის უფლება მათ გარდა, კიოდნენ, წიოდნენ, იწევლებოდნენ და ნუ მე დედა ჩემს რო შეეხენ რო აი შენი გამზდელი დედა თუ ასე შემდეგ მე იქ ბოდი შეხა ყველასთან, იქ მეკეტება საერთოდ, იმიტომ რომ დედა ჩემ გარდაცვლილია და არავინ ამყარებია ცხოვრებაში მასზე უფრო მეტად და ამას დიდ ტრაგედია ცხოვრებაში არ მქონია რაც მისი გარდაცვალება, აი პირდაპირ ლიბრი რო გადამედო და ტუჩები გამილურჭდა, ეს იცის რამდენიმე ჯერ ნანახი აქ ამ შენობაში ადამიანებს. იქ დავამთავრე, მივხვდი რომ ეს ხალხი უნდა გამეწია იქიდან, ცხადი არავინ არ მიცემია, იმიტომ რომ იქ იყო უამრავი პოლიციელი და აქ ხო არამიას დაჭერაზე მეტად არაფერი რო არ უნდა ის ხალხი იდგა უამრავი. აა თორემ იქნებოდი ახლა სადაც საჭიროა. არა. არაფერი, ნუ ვაგინე, ვაღიარებ და გავწია აქციიდან და ხო გასაგებია. აქცია მერე განვითარება პოვა. კაი. ხო, ნუ 24 წლის გახდა ჩვენი ტელევიზია, ნუ სადღაც ტორტიც დაგჭირდება ახლა დღეს უნდა აღვნიშნოთ მე მგონი რაღაცა და ერთი 3-6-იანი კი არა, 4-6-იანი ვართ. 3-6-იან გავიარეთ. გავიარეთ. მე რომ მოვედი იმ წელს ხალხს შორის. ხო და. ვიყავით 3-6-იანი. 24 სანთლის ნაცვლად თუ დავანთოთ 27 სანთელი თუ შეიძლება.
სამი გაბუნიასთვის რო დავაკეთოთ. გაბუნიას გამოლოცვა 300 სანტელი არ ეყოფა ვარდი. გაბუნიას ეხლა რა და 5-6-იანა. გაბუნია რო ლაპარაკი წა, მე ვიცი რომ შენ არაფერი არ იცი რა სამბა. რა უნდა თქვა? არა, არაფერი შენ რო იყებ ვიცი რა სულ რა უნდა თქვა? ხო, მაგრამ ეს ხალხს გონია რომ ყველაფერს მეწერ შენ, გიშწორებ ესე ბოლოში გაბუნიას იმას. მე აქ მეგობრებო ცენზორი არ ვარ, მე ვარ თავისუფალი ადამიანების თავისუფალი ტელევიზიის დირექტორი. ოქროს სიტყვები, ოქროს. ოქროს სიტყვები არა, სიმართლე, იმიტომაც არის ეს ტელევიზია პირველი, თორე მე ვიცი ტელევიზიები, სადაც იუმორისტულ შოუს შუტკებსაც უკაცრავად ბჭყალებში ასწორებენ და ეხა რეიტინგიც შესაბამისია. მე ეგეთი ტელევიზია არ ვიცი, არ გამიგია. მე ვიცი დიდებულად. ხო, მე არა, მე კონკურენტებს ხო ვიცი, მე არ ვეხები ხო. სად ყავს გაჭირვებულო კონკურენტები? ხო, კი ბატონო, არ მეყარს ჩემ თავზე ესეთი ბევრი საუბარი. მაგრამ აი ხო არის რომ აი მაგალითად მე მაქვს ესეთი შეგრძნება, რომ გაბუნი რომ იყებს ლაპარაკს, დაიწყო უკვე უკვე სუდათ ვარ. ხო, შენ ძაი არის. არის. ანუ რა გაქვს, რა შეგრძნება? სხვაჭორი პირველი რაც თქვა სააკაშვილის თემაზე იყო. კი ბატონო, მოცურდითო. და მაშინ ახალი დანიშნული ვიყავი და ჩავთვალე რომ აი არ ვიცი რა ჩავთვალე პირდაპირ. მეგონა რომ იყო დიდი მიწის ზურა მოხდა და პირდაპირ სტუდიაში მინდოდა შევარდნა და ესე გამოღება სტუდიიდან. მაგრამ მე მივხვდი უკვე დავამუღამე, ასე ვთქვა და მივხვდი რომ ამ ადამიანის სიძლიერე არის მის განსხვავებულობაში. ხო. მის აი ესეთ რაღაცა პროვოკაციულ თუნდაც ან რაღაცნაირი არ ვიცი როგორ დავარქვა ამას რა, განსხვავებულ მეტყველებაში, განსხვავებულ აზრთა წყობაში და ასე შემდეგ და ნუ ფაქტია რომ აყურებელი ცხედავს ამას და ზოგს ზუსტ და ამიტომ უყურებს, ზოგს ძალიან უყურებს და ამიტომ უყურებს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ის აინტერესებს. შენზეც ხო ესე არის? ანუ ტელევიზია არის, ტელევიზიაში თავი არის ინტერესი. თან ეს ახსარებაც ხო კარგი ახსარება ქონდა რომ ბოლო ახსარება. არ ვიცი ხო რა ქონდა კარგი და რა ცუდი უკვე რაღაც შემიძლია მაგისი ატანა. არა, აშკარად ეთყობოდა რომ ხომ ერთის გზას დაადგა. თან სიცოცხლეშივეც ხო უკვე შემოიწყო სანთლები და მიდაადგა იმ გზას. მე რომ და შემწირა. სიცოცხლეშივეც ხო უხრწნელია. სიცოცხლეშიც უხრწნელია და არა მარტო ის. სახშიც აყავს უხრწნელები. სახშიც დაცვენებული. კარგი, კაი გავიარეთ გაბურიას ახლა ძალიან ნუ გავაკრიტიკებთ ახლა. არა, არ ვიცი. არის იცი სხვათა შორის აი ამ ამბების შემდეგ უფრო მაღალი აქვს მის გადაცემას რეიტინგი, რასაც უყურებ. სხვადია ბა. ხო, გასაგებია. მე ეს ერთ ბოლო ინფორმაცია იყო ამ დაახლოებით ამ კვირის, რომ აღმოჩნდა რომ შენ ხარ ნარკო დამოკიდებული. არა, არ აღმოჩნდა. ანუ ეს იყო მოგონი. ხო. რას ფიქრობ იმაზე, ვინც არ ვიცი, ვინ თქვა, ეგენი არ ვიცი ზუსტად ვინ არიან ესენი. ვინ თქვა? არ მინდა რა ვილაპარაკო მაგ თემაზე. მაგრამ ჩემი გადმოსახედე შენ ნარკო დამოკიდებული კი არ ახარ. შენ ახარ ჟიურ დამოკიდებული. არაფერიც არ ვარ, სად ვარ აბა ჟიური? ჟიური ხო აღარ ახარ, ეხლა ხარ აქცენტებში, ანუ მეტადონის პროგრამას ხარ. აი კრაკი მაგითო მქონდა ამას ყავლი აქ და ამას რო უყნოსო кайფდები ხო აბა ჩეულებრივი კრაკი კი არ არის ისა მიეთი ჩვენი გამაგრძელებელი სასმელი შეგიძლიათ ჩვენ რამე არის შიგნით ისე კი ცოტა რო კი ყველაფერი კი გაგაუგოთ თუ გინდა ზოგადად მე მაინტერესებს აი ეს რუსთავიორი ხო ჩვენ ტელევიზია ძალიან დიდი შემოტევების წინაშე ვართ ახლა ხო არის ესეთი სიტუაცია რომ აი მაგალითად არის ესეთი აქციები მე აღარ უყურებ რუსთავიორს თუ რაღაც ხო არის ეს ეგ დებილობაა ჩემი საყვარელია ჩარეცხე რუსთავიორი ხო 3 წლის გაუწმენდა უნიტაზებს რომ სოდებით და რაღაცებით რომ წმენდა და მიზეზი რომ უნდათ რომ უნიტაზი გასაწმენდია და ხო იქ რომ რა ვითომ რუსთავიორის გამოაკეთებენ მე მაგ აქციაზე ვგიჟდები თან ვიღაცა კაცები გამოდიან რომლებიც იძახიან ვითომ აი ძალიან სახეები რა აი საზოგადოებით ვინ არიან, საიდან მოვიდნენ, ვის დაეკარგენ. არ უყურებ და ამ ჩემ შიბას თუ არ უყურებ კიდე. როგორი პირდაპირ დათქვამია, პირდაპირ დათქვამია. ნუ ამ ჩემ ჭაღარას ხარ. კაი, მხოლოდ ქართული შენი იდეა იყო, ეს არის საინტერესო თემა. დაპატენტებულიც მაქვს ჩემ სახელზე. შენ სახელზე დაპატენტებული პროექტია ჩვეულებრივად ხო, შენ მოიგონე, რომელიც წარმატებული გამოდგა და ძალიან წარმატებულია. როგორი რეიტინგები მოდის ეს კონკურენტს და იმას შორის? ხوار გახსოვს ზეპირად. ბოლოს კეთ 19.9. 19.9. ხო? 9.
ანუ ესე იგი ფაქტიურად ჩვენ ანუ ესე იგი ჩვენ 9 მილიონი გვაქვს ახალი ჯული და მაგათ 1 მილიონი მინიმუმ. ხო, 1 მილიონი. ხო და მე რო 19 წელი ჩემი როგორც მარინა იყო და ჩეტირე პედესიატიც და ისინი მილიონებით 900. კაი, ერთი კიდე თემა არის ძალიან საინტერესო, ნიკა. ამას ვერ ავარიდებ. თავს ეს არის რომ ბატონი ირაკლი კობახიძე იძახის რომ პარლამენტის თავმჯდომარე აქციების ორგანიზაციასო ნიკა გვარამია აწყობსო და ნანა ჟორჟოლიანი ეგ არის ნანა ჟორჟოლიანზე იმდენი ვიფიქრე ვინ არის ნანა ჟორჟოლიანი თურმე ნანუკა ნანუკა თურმე ვინ ნანა ჟორჟოლიანი ვიფიქრე ვინ არის ნანა ჟორჟოლიანი ნანუკა არის ამრევი ქვეყნის ხო თუ რა ქვეყნის მე და ნანუკა კი კაი მაინტერესებს ეს თანამედროვე როსტევანზე რას ფიქრობ კვირიკაშვილზე ვამდებ ხო რა კვირიკაშვილი მე აი ეს ეხლა ეგ არაბები და ინდოელები? არაბეთიდან და ინდოეთიდან უფრო მეტი თაყვანის წვერი ხავს. ვერკის თავში პენსიონში დგას. ცოტა რაღაცა პატარა შკაფი რო იდგა იქ ნესტანის ოთახში იმას. ოღონდ მეფეს არა. გეხოცე, მოდი, იცი რა არის, მაყურებლის არის ძალიან ესეთი ცოტა ეგ თემა არის გაურკვეველი. ვერიგებს რაზე ხუმრობთ რა? რა ამ იმაზე? ხო, აი ეს რა არის რა? აი ფართო მასებისთვის რო იყოს ჩვენი პრემიერი მარტო თვითონ რო იცის რომ პრემიერია და ჩვენ ვერ ვერკვევით რა რაში გვარგია. აა რაღაც დებილობა დაწერა, ნუ მორიგი. აა რომ წულუკიანი არის სამართლიანობის დედოფალი თუ რაღაცა. ძალიან დედოფლურია. დედოფალი სამართლიანობის. რაღაც ეგეთ სიტყვები დაწერა და თემიდა. შეეჭრა ერი და ბერი. ხო. და დაუჰაჰავა. დაუხახავა იცი რა არის? სიცილები დაუწესე. სიცილები და ნუ დასცინეს მოკლედ და კონკრეტულად. და რა ქნას ახლა, იმიტომ რომ გამოვიდა ესეთი კი არის ფსევდო, მაგრამ თავის შეგნებაში პრემიერია. რაღაცა ჭკვიანური ასევე თავის შეგნებაში გამოაცხო და დადო და უცებ შემოეყარა ერი 5000 თუ 10000 კაცი და დასცინა. და ახლა ხო უნდა დააბალანსოს და არადამცინავი მოწონების ისინი შემოიტანოს და რა გააკეთეს? წავიდნენ. ხო და იყიდეს არაბეთში, ინდოეთში, პაკისტანში, მალაიზიაში, ტაილანდში, მოუსავლეთში და ჯანდაბაში ინდოელების ლაიქები. მოწონებები იყიდეს. მოწონებები იყიდეს და დააბალანსეს. ამოყირავდა ამაზე მთლად ერი და ფლაცაშინლად დასცინეს. და ეხლა უკვე პაკისტანელების მთელი მოსახლეობა რო იყიდოს აღარშველის იმდენი დაცილვა. ო, იმიტომ რომ იმდენი ინდოელის ქონდა და ლაიკებული ვისი წულუკიანის შექების პოსტი რო აი წულუკიანი მიყავთ ინდია გამდი. ამ ხელა სიყვარული თუ გააჩნდა ინდოელს. ინდოელს ანუ ყველანაირად იგდება ხოლმე სასაცილოდ საქმეებს რა ანუ მე ჩემი გადმოსახედიდან მე ბევრს ვერთობი. ცირა, ეხა სერიოზულად რომ გადმოვერთოთ ხუმრობას რომ მოვეშვათ. ეგ არის, როდესაც არ მართავ, ჯერტი არანაირი მონაცემი არ აქვს ამ ადამიანს რომ მართოს და ამას გარდა გამოცდილებაც არ აქვს მართვის, ხო? პარადოქსულ რამეს ვამბობ, ხო? 3 წელია პრემიერია. მართვის გამოცდილება არ აქვს, რატომ? იმიტომ, გადაწყვეტლებას არ იღებს. ხო. მართვა არის გადაწყვეტლებების მიღება. გადაწყვეტლებების მიღების გარეშე მართვა არ ხდება. შეცდომებიც, ანუ მცდარი გადაწყვეტილებებიც გადაწყვეტილებებია. აი ეს კაცი არ შეცდომებს არ უშვებს, ანუ სერიოზულს. და არც რაიმე პოზიტიურს აკეთებს. რატო? იმიტომ რომ არაფერს არ აკეთებს და როგორ უნდა დაუშვას ან შეცდომა, ან რამის ხო უნდა. შეცდომის დაშვების შანსი არ ჩაულებრივად ჩადგმული სერვანტში ვაზასავი. და დგა. კი არ დგას. კახელები რომ ამობენ ეგრე. დგა. აი უშიკარო იყო და დგა. ხო, ნუ ასვიზავთ ახლა ესეთია რა, რა ვქნათ პრემიერია, რა ვქნათ. ჩვენია მაინც. არა. ჩვენია ნიკა, რა ვქნათ ახლა ჩვენია. რა ვერაფრით ვერ ვიტყვი მაგას, რომ ჩვენია რა ვქნათ. სამარცხვინოა ჩემი აზრით, როცა ადამიანი თანახმაა იმაზე, რომ სერვანტში ვაზასავით იდგეს, ის არის სამარცხვინო. იმის მიმართ არანაირი თანაგრძნობა, ვერანაირი თანაგრძნობა ვერ ექნება. გასაგებია. ნეონაცისტებს თუ გაგიგია რაღაც? რა არ გამიგია კაც, მინახია კიდევაც. ჩვენი კარე ყოველთვის ღია ნიკა და ამიტომ ესეთი ადამიანები ყოველთვის შემოდის, ნუ ქართული მარში ნეონაცისტები, ნუ ერთი ორგანიზაციაა ფაქტიურად ორივე, მაგრამ ეს მაგ მიმართულების ადამიანია. მოგზადით ბატონო, თქვენი სახელი არ მახსოვს ზუსტად?
გოდიში გამარჯვე ეგ რა არის გოდიში ხელ შეარწალია ეგ რა არის გოდიში გადასხმას ვიგეთებ რა და გემართოთ რა პოლიციაში მიბარებენ პოლიციაში ყოველ დღე აღარ შემიძლია ყოველ დღე რეკავე არ შემიძლია ფიზიკურად მე ახ რეანიმაციაში ვწევა რომ სანდრომ რეგაძეს მიეცა ჩემი ცოდა რა მასწავლა ეს ხო გამასი ამ გლუკოზა ამდენი გლუკოზა აღარ შემიძლია და ვანებო დაყლა ჩემ ამბავს თავი რატო რა მინდა რომ გითხრეთ აბა მე დაგიკავებ მომეც მომე და იყოს რა იყოს ესე იგი რა მინდა რომ ხაწვერი დადიხარ ხან ბლანჟე გაკ ხან თმები გაჩეჩილი ხან დავარცხნილი შენი ვერ დაგილაგებია ვისაცავ დალაგება ვისაცავ მე ადრე რაღაცა მე გავდი ქართველ ადამიანი ანსა მოპოტკუნებული იყავ იქ ღიპიკო რაღაცა ნასვამი ნაჭამი რა არის აპეტაიტი რო ხარ დაჩენილი მარტო აი როგორ შეიძლება ასეთ დამოკიდებულება მომეცი გლუკოზა გადამიჭრა ერთი წუთ მასალი თქვი ლაგი არ ვისხავ ამას და გარგა და პორი ბიჭო და კარგა და შეიძლება ბიჭო ასეთი რუსთავი როგორ ციგზები და ასე დამოკიდებული არ შეიძლება რა არ შეიძლება ასე დამოკიდებული დაგიდეთ კაცო რა სილანძღები და რა ერთი ამ რუსთავი დაბადების დღე გვაქვს დაბადების დღე მაინც მოგილოცეთ და მერე მერე შედი და თქვენი დაბადების დღე დაიწვა ცენტრში 3-6 და 9 გენი და ვიცი დაბადების დღე რო ქონდა და ვიყავ მომზადებული მოვდიო ტორტი გამოაცხე კაი და გემრიელეს კაი 30 კვერცხიანი ტორტი გავაკეთე მაგრამ რო შემოვდიოდი აქ მეტალო დეტექტორებმა ატეხა კივილ ცივილი და დამატოვებია და რა და რა ქონდა გადასარევი ტორტი იყო 30 კვერცხიანი ვანილით ლიმონკით გამზადებული ვიდეო და ყოველთვის თქვენთვის ამეთუ აქ მარა არ შეიძლება ხო მესმის მესმის აი რა რაღაცა დაემსგავსე ცოტა ერი ესე რატო გაიქცა ვის ბაძავე საჭირო ეს ასე რატო რა თქვა სათაური მაგ გაიგონე თავში ნეო ხა ნეო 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 ჩემო ზუსტადაც ხო ცოტა დაემსგავსე თქვენს სათაურს გავრითმო ნეო აი მაგრითმები შეზე კარგად ვიცმე ცოტა რაღაცა მოწესრიგდი და რაღაცა დაემგვანეთ რაღაცა ან ან ულვაში მოუშვით ან ღიპი მოუშვით ან დაბუნია მოუშვით ერთ ჩემამდე რო და დაულეცო ის ხვირპირი და მინ არის მაგას დაუნა ჩემს სასიკვდილოდ რატო არ გაჩენილი ბიჭო აღარ შემიძლია რა გინდათ ხო რატო რა ხდება რა არის მითხარი გამაგებინე რატო რა გინდათ გაბუნიას გადამგიდი აღარ შემიძლია კაცო აღარ შემიძლია რატო არიქა გაბუნია აპირებს გამოსვლას გამოდის რაღაცა ზიტყვის არიქა ახლა იწება გადაცემა გამოდი ყაზარმულზე ვარ ერთი თვია შენი ხორცთა ფეხსაცმელი მეზე ადამიანი არა დამაძინე მე ხოჯელო ნორმალურად ა გამოარტრა იძეშება ის რო შავგრემალი ლევიტანი რო ხავ და როდა რა ხო არხის იდეოლოგია ვაი მაგას მაგას თუ არ ვაძახებია ზალაბი ძინაშია მაგარადის ისე შემაზიზღეთ ეს რუსთავიორი ისე შემაზიზღეთ დავრეკე საერთოდ არხებიდან გავატიშიე რუსთავიორი და ის იმერის მეგაპროექტე გავატიშიეს უკვე არა მაცალებ მე თქვენ 2-3 წელიწადი და მოვა ჩემთანაც გაზაფხული რა 2-3 წელში რა ხდება რო საკონცენტრაციო ბანაკს ვაშენებ სადა ასე გამომკედე წერე ძალიან ძალიან რა ხელოსნების გადამკიდა გოგი მე აბა გამიშვი დღეს ასაულია დედა ჩემი ბიზაშვილის გორძელი ჩაგუჭი დიცე და დამაყენე საშველი მაგრამ ვიუხედავ ეს რა ეხლა არ გავჩერდე, არ გავჩერდები. ჩვენ ვიბზოლებთ ჩვენი თავისუფლებისთვის ბოლომდე. ბიჭო, მაგითი როგორ უნდა იბზოლო? კაპელინცა რო კიდია. ამას მოვიხსნ, როცა საჭიროა, ეგ არ ხარ სანდრო. ბასიანის ხალხს რას ერჩოდით? აი ეს ისინი ხო თავისუფლებისთვის იბზოდნენ. არა. თავისუფლებისთვის იბზი ჩვენ. ისინი იბზოდნენ ძალიან თავისუფლებისთვის. გასაგებია, ხო? და მე თავისუფლებს. კარგი, მაგრამ აი ეს აქციაზე რატო იყავით მაგათ აქციაზე მისულები? ყიზილბაში ვწებდი. ვინ არის ყიზილბაში? ბიჭო, მომიძებინე აქერ. შენ ოჯახაშენებულო. ის რა ქვია? ყვითელი თმა.
გაყო საყურე მომფანფალებული შარვალი და ჯაზანცმელი და ახლა დაარქვი თამას კლაპერები თუ რა დღეზელბაში მეყოლა გეუბნები გეუბნები არ გავჩერდებით უკიდურე ზომას მივარტავ თუ საჭირო იქნება შიმშილობას დავიწყებთ და მოხდები ესე იგი შიმშილობას აპირებთ სიკვდილისთვის ხარ მზა მე შეიძლება არ დავიწყო მე პირადად იმიტომ რომ დედიზერტავა არა ნიჭები შიმშილები არ მაგ თქვენი რა კაი გენაცვალე წამედი ახლა მე წასასვლელი ვარ და რაც გითხარით გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი და კიდე იმ გაბონიას გადაეცი რომ ასე ფაქის თემებზე ხალიცინს და ხუმრობებს დაანებოს თავი და დაიმახსოვრო რომ ერთხელ დაწამოდაბოთ რომ რელიგია არის საფუძველი რომელსაც ემყარება ჩვენი ქვეყნის ფასეულობები ძირითადი და ეს არის ჩვენი სულიერი სიმშვიდის საწყისი ძველი გადაწყვეტილებელი ესა დედა მოგებავო ტუალეტში დამიბნელ. ტუალეტში დამიბნელ. ხალხო რა. ეს და ეს რა იყო? ყო არ აფრენ ტრაფი. ვაი მედიკა. აი ეს არის რა, ეს არის შეფასება. ეს არის შეფასება. აი ეგეთი საყვარელი ფაშისტი ცხოვრებაში არ მიდგა. წარმატებებს გისურვებთ ნიკა გვარამია იყო ჩვენი განაცემი. ჩავიწიო თორე ახლა მოკლე შარვალი. ტელემაყურებლებო დღეს მიამით გემშვიდობებით ერთმანეთ შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში დარჩით არხზე წინგელოდებათ ჩემი ცოლის დაქალები ხოლო შემდეგ გადაცემა ფარული კონვერტი კა